ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი რეგიონისთვის განსაკუთრებით. მინდა გითხრათ, რომ სანამ ჩვენ საექსპორტო საკითხებს წამოვწერთ და ექსპორტის გაზრდაზეა საუბარი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, ეს არის ზოგადად წარმოების გაზრდა და შემდეგ უკვე იმის მოთხოვნა, რომ ეს პროდუქცია გავიდეს ექსპორტზე. ამ კუთხით ქართულ მოცნებამ მართლაც ძალიან კარგი ნაბიჯები გადადგა, რაც მართლაც მოახდინა გარდატეხა ამ სფეროში. მე მოვედი ციფრებით, რადგან მართულ გუნდს წარმოვადგენ, პროექტი აწარმოეს საქართველოს პარკლებში, გლეხებს გადაეცათ ქონება, დაფინანსდა 100 მცირე და მიკრო პროექტი. ეს მე ვსაუბრობ შიდა ქართლის რეგიონზე. ჩვენ ეს სტატისტიკა უკვე ვაჩვენებთ ნაყურებას. ზუსტად ეს სტატისტიკა არის ის მაჩვენებელი, რომ ჩვენი მართველი გუნდი აცნობიერებს იმ პრიორიტეტს და აუცილებლად დავეხმარებით ჩვენს საზოგადოებას იმისთვის, რომ როგორ თავარი კითხვა აქ არის, როგორ მე პირადად ჩემი პირადი კავშირების მეშვეობით და ზოგადად გუნდი ათვითცნობიერებს, რომ დაეხმარება ჩვენს საზოგადოებას იმპორტზე, ექსპორტზე პროდუქციის გატანისთვის, და ეს პროგრამები არსებობს და ჩვენ გავაცნობთ ამ პროგრამებს. ხელშეწყობი პროგრამები არსებობს, ეს არის ძალსახა და მიხარია, რომ ჩვენმა საზოგადოებამ კარგად დაინახა ეს პროგრამები.